მოგესალმებით. ეთერში არის ჩვენი საკრებულოს ამბები და არა მარტო ჩვენი ქალაქი, ზოგადად ამ გადაცემაში შევეცდებით, რომ მიმოვიხილოთ, სადაც კი ჩვენ საკრებულოს წევრები გვყავს თუ რა ხდება იქ, რა, ასე ვთქვათ, დადგენილებებზე მიმდინარეობს მუშაობა და ზოგადად როგორ გამოიყურება ეს ორგანო შიგნიდან. პირველ რიგში მინდა შეგახსენებთ, რომ დაგვალაიქეთ, დაგვაკომენტარეთ და ასე ვთქვათ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და რა თქმა უნდა, რომ ტრადიციულად თბილისით და ჩვენი დედაქალაქით დავიწყოთ და ჩვენი გირჩის საკრებულოს წევრები იქნებიან, ასე ვთქვათ, სტუმრად და პირველი იქნება თბილისის ამბები, ხოლო შემდგომ ქუთაისიდანაც ჩაგვერთვება თეკლა. მოგესალმებით, როგორ ხართ? როგორ გასრულდა სამუშაო კვირა საკრებულოში? გამარჯობა ხალხო. მოდი სანამ საკრებულოზე გადავალ, მინდა ჩემ მაყურებლებს მიმართო. გავიმეორე ის, რაც ბევრჯერ მithქვემს, რომ ჩემად ერთადერთი პარტია, რომელიც არსებობს მხოლოდ თავისი მხარდამჭერების ნებაყოფლობით დაფინანსებით. გარდა ამისა, ჩვენ ვართ პარტია, რომელიმაც აჩვენა ამ არჩევნებზე, რომ ყველაზე ეფექტიანად, ყველაზე ეფექტურად ჩვენ დავხარჯეთ თანხები და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ყველაზე უახლოესი კონკურენტთან შედარებითაც კი 20 ჯერ ნაკლები თანხები დავხარჯეთ, შედეგი დავდეთ უკეთესი. აქედან გამომდინარე, მინდა ყველა ჩვენ მხარდამჭერებს მოგიწოდოთ, რომ დააფინანსოთ თქვენი მომავალი, რადგან თქვენ ჩვენი მხარდამჭერები ხართ, ესე იგი რაღაცის იმედი გაქვთ, რომ ჩვენ გავლენას მოვახდენთ იმ წესრიგზე, რომელშიც თქვენ გინდათ ცხოვრება, ამიტომ ჩვენი დაფინანსება თქვენ მხრივ ეს თქვენი დაფინანსებაც არის, ამიტომ გთხოვთ, რომ დაგვაფინანსოთ, ვინც უკვე გვაფინანსებს და მით უმეტეს რეგულარულად უღრმეს მადლობას კიდევ ერთხელ ვიტყვი და გთხოვთ, რა ვიცი, გავაორმაგოთ, გავასამაგოთ ჩვენი დაფინანსება, რომ ჩვენი შესაძლებლობებიც გაორმაგდეს და გასამაგდეს და ვინც გვაკვირდება ჯერ კიდევ და ფიქრობს როგორ და რანაირად, ჩვენ საიტზე დარეგისტრირდით, გამოჩდით, დაგვენახეთ და თუნდაც 1 ლარი, თუნდაც 5 ლარი რეგულარული დაფინანსება დააყენეთ. კი და ის როგორ უნდა დააფინანსოთ გირჩი, ამაზე ვიდეოც გვაქვს, ჩვენ Facebook-ზე შეგიძლიათ შეხვიდეთ, რუსკას ინსტრუქციას გაყვეთ და ნუ ყველაფერს მარტივად გაიგებთ, რთულად არ არის საქმე, თუ ადამიანს სურვილი აქვს, მაგას მარტივად იზავს. მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ არც ერთ პარტიას, მართველ პარტიასაც კი ასეთი ჩქარი უკუბრუნვა იმ ფინანსების, რაც ადამიანებმა მათ დაახარჯეს, თუ იმ რესურსების არ უჩვენებია და არ ქონიათ უკუბრუნვა მგონი არავის არ უჩვენებია. ხო. განსხვავებითი, ხო, ნუ მოკლედ დავიწყოთ მაშინ და პირველ რიგში უბრალოდ მე მინდა ვთქვა, რომ საკრებულოს ესე შორიდან სანამ ვუყურებდი, სანამ ესე შეხება გვექნებოდა ჩვენ და თქვენ და მე, მანამდე რაღაც ისეთი უფრო ორგანო წარმომედგინა, რომელიც მაგალითად ქალაქის მთავრობას რაღაც წესებს განუსაზღვრავდა და მერე ის მთავრობა იმ დადგენილი წესებით მოქმედებდა, როგორც აი პარლამენტი და მთავრობა რო წარმოვიდგინოთ მაგრამ რაც ეხლა თქვენთან ერთად მეც შემოვყე ცხვირი ამ საკრებულოს შენობაში და დადგენილებებს გავეცანი თუ რა დიდწილად რას განიხილავენ ეს ადამიანები, აუ რაღაც ისეთი გრძნობა გამიჩნდა თითქოს აი მერიის ერთ-ერთი დანამატი ვართ რა, ანუ რაღაც აი ერთ-ერთი სამსახური მერიის, ან ერთ-ერთი დეპარტამენტი მერიის, ისეთი რაღაცები შემოდის რა. აქ რამოდენიმე მე მაგალითი განვიხილოთ ყველა სათითაოდ, მაქვს რამოდენიმე მაგალითი წარმოდგენილი. უბრალოდ რო წარმოგადგენინოთ როგორი სიტყვა ცენტრალიზებულ ქვეყანაში ვცხოვრობთ, აი წესით რა, მეც ლოგიკურად მაგას უპასუხებდი, რომ ვინმე რო იკითხოს, რომ თბილისში, ქალაქ თბილისში მიწის ნაკვეთის რეგისტრაციის წესი როგორ უნდა იყოს, აი წესით საკრებულომ უნდა განსაზღვროს ეს. მაგრამ სამწუხაროდ ესე არ გვაქვს რა. ერთმა ადამიანმა მოგვმართა, დახმარება უნდოდა, იმიტომ რომ თბილისში მიწის ნაკვეთის რეგისტრაცია უნდოდა და მოდავედ მერია ყავდა და მერიას ედავებოდა და არგუმენტი იყო მერიდან ისეთი, რომ 2007 წლამდე უნდა ქონდეს აშენებული მყარი ნაგებობა შენ მიწის ნაკვეთზე, აი ამას უნდა ადასტურებდე და ეგრე დაგირეგისტრირებ მიწას, რაც ნუ იდეაში კანონში ეგრე წერია და შესაბამისად ამ ადამიანს უნდოდა რომ ამ მიწის ნაკვეთის რეგისტრაცია და ნუ 2007 წლამდე არ ქონდა იქ არაფერი აშენებული, რო ვნახე, აღმოჩნდა ის, რომ თბილისში კი არა, ანუ ზოგადად მთელ საქართველოში ერთნაირი წესია რა. ანუ შენ გინდა ქედაში დაირეგისტრირე მიწა, გინდა თბილისში და გინდა იმაში, რა ქვია, ახალციხეში ერთი და იგივე წესი მოქმედებს ყველგან და იმისათვის, რომ. თბილისში თქვენ განსაზღვროთ, ჯერ თქვენ მაგის უფლება არ გაქვთ, ანუ კანონით რეგულირდება და პარლამენტმა უნდა ქნას, რომ მიწის ნაკვეთის რეგისტრაციის წესი რო განისაზღვროს, თქვენ მაგის უფლება არ გაქვთ, მთელ საქართველოში წყდება თურმე ერთნაირად და პარლამენტის ცვლილება არის, კანონის ცვლილება არის საჭირო იმისათვის, რომ ამ ადამიანს დავხმარებოდით რამენაირად, რაც სამწუხაროდ, ნუ ამ კონკრეტულ ეტაპზე ჩვენ არ შეგვიძლია რა. მაგრამ აი პრინციპში აი რო წარმოიდგინოთ საკრებულოს ანუ ასე ვთქვათ, ფუნქციები რა უნდა იყოს და რას აკეთებს ის. რამდენად ცენტრალიზებულია ქვეყანა, როდესაც თბილისში პარლამენტში წყდება მიწის ნაკვეთის რეგისტრაციის ამბავი, რა წესით თბილისში მაგალითად თქვენ უნდა წყვეტდეთ. ხო, ავთო რა იცი, თავიდან როგორც შენ თქვი, რომ აი ეს გვეგონა რომ საკრებულო ესე მუშაობს, რომ თურმე ისე მუშაობს, მე ეს ეგეთი კატეგორიული არ ვიქნებოდი, იმიტომ რომ სულ რაღაც ერთი თვე, ნახევარი თვეს არ არის, რაც ვაკვირდებით საკრებულოს მუშაობას და კი შეიძლება ამ დღეებში მართლა რაღაც ფორმალური და რაღაც ჩემი აზრით უაზრო რაღაც დადგენილები შემოდის, მაგრამ მე არ დავიწყებდი იმის მტკიცებას, რომ მეტი არაფერი არ შემოდის, როცა გაივლის დრო და ვნახავთ, რომ ან მართლა არაფერს არ აკეთებს ეს საკრებულო, გარდა რაღაცა იმ უაზრო მერიის, ესე ვთქვათ, უკვე მიღებული გადაწყვეტილების დამტკიცებებისა და თუ დავინახავთ, რომ სინამდვილეში მართლა რაღაც ნორმატიულ აქტებზე დავიწყებთ მუშაობას, რაღაც რეგულაციების შეცვლა-შემოცვლაზე დავიწყებთ მუშაობას, ნაკლებად მაქვს ამის იმედი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში დღეის გადმოსახედიდან არ შემიძლია მე ესე უაპელაციო ვთქვა, რომ მართლა ვთქვათ უვარგისი ორგანოა და არაფერი არ კეთება. ამის ეჭვი მაქვს. მაგრამ ამას საფუძვლიანი. კი, ამის საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რასაც ვხედავ, მაგრამ ნუ მტკიცებით ფორმაში ამას არ ვიტყოდი, ნუ დრო გვაჩვენებს, მაგრამ. ხო, არა, რასაც დღეს ვხედავ, აი თქვენ შენ პრობლემას, რაც შენ თქვი, საქმე იმაშია, რომ მართლა რაღაც უაზრო საქმიანობით არის და დროის კარგვით არის დაკარგული და დაკავებული ეს რა ქვია საკრებულო და აგერ დავითი ჩაუღრმავდა ერთ-ორ საკითხს, უბრალოდ იმდენად განცვიფრებული იყო, რომ ნახა, რომ აი ესეთი რაღაცეები შემოვიდა, თვითონ გვეტყვის ალბათ უფრო იმ მაგალითს მოიყვანს იმისას, რაც შენ თქვი უფრო კონკრეტულს რა. ხო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მაინც მინდა რომ შევახსენო ჩვენ მსმენელს და მაყურებელს, რომ თბილისში მე და გიორგი ვართ თბილისის საკრებულოში და უკვე ვართ რამდენიმე კომისიის წევრები, ანუ გვევალება ორ კომისიაში წევრობა. მე ვარ ქონების და საფინანსო საბიუჯეტო კომისიაში და სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომისიაში. გიორგი არის იურიდიულ საკითხთა კომისიაში ერთი და მეორე სპორტ. არა, სპორტში მე ვარ. ბოდიში, ტრანსპორტში ხო, სატრანსპორტო, ხო, სატრანსპორტო კომისიაში. შემოდის სტრუქტურა ესეთია, რომ ყველა კორესპონდენცია საკრებულოში, ეს მუნიციპალიტეტი იქნება თუ მოქალაქეების წერილები, შემოდის ერთი ორგანიზებული სისტემა, ცენტრალიზებული სისტემა, შემოდის ინფორმაცია აქ, ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ ყველაფერს, რაც იქ შემოდის და შეგვიძლია გავფილტროთ იმის მიხედვით, ჩვენ რომელი გვეხება. ანუ რომ რომელ კომისიაშიც ვართ, იმ უთითებთ მის წევრობას და ჩვენთვის მომართული, ასე ვთქვათ, დოკუმენტაცია გვხდება რა. ხო, საკმაოდ ისეთი რო გითხრათ, არამწირი ინფორმაცია, ბევრი ინფორმაცია შემოვიდა ამ ბოლო ერთ კვირაში და ნუ მე საერთოდ მიჩვეული ვარ, რომ თუ რაღაცა გეხება, ნუ ნახო რაც გეხება რა. რაც გიორგიმ ახსენა, ერთ-ერთი, უბრალოდ ორი იდენტური кейსი იყო, შეხვდა, სადაც მოთხოვნილი იყო ადამიანი ითხოვდა მორიგ ჯერზე იჯარით მიეღო მიწის ნაკვეთი. ოღონდაც აქ საინტერესო იყო მიწის ნაკვეთის სიდიდე. ერთის შემთხვევაში იყო 4 კვადრატული მეტრი და მეორე ანალოგიური შემთხვევა იყო 5 კვადრატული მეტრი. ნუ მე როგორც ასე ზოგადად ისეთთან ჩაუღრმავდი, დამაინტერესა რა ფუნქციონალისთვის უნდა ეს ადამიანს ეს და მოვიძიე იქ განცხადებაში მის ტელეფონი და დაურეკე მფლობელი იმ ფართის, რომელსაც ემიჯნება ეს მიწის ნაკვეთი და მან მითხრა, რომ ეს ფართი მას სჭირდებოდა გენერატორის დასადგამად. ხო, ნუ მე შემდეგი ჩემი შეკითხვა იყო ეს რამდენ ხშირად სარგებლობ, სულ გინდათ, არ გინდათ და არა, სულ დამჭირდებოდა რამე რო იყოს იყიდით მეთქი და რა ვიცი რატო არ ვიყიდი. ხო, თან დავაზუსტებ, ესე იყო სამედიცინო დაწესებულება და უბრალოდ უწყვეტი ენერგია, ხო, უწყვეტი ენერგიის მიწოდების სჭირდებოდა, რომ პაციენტები, ნუ ან გენერატორი ხო გარეთ უნდა იდგეს, ეტყობა მას მეორე მხარე არ ქონდა, საცხოვრებელი სახლის პირველი სართულიანი. კი, და ქუჩის მხრიდან გადიოდა ეგ რა. რატო ვაზუსტებ, რომ ეს არის ბიზნესი, რომელიც გადასახადებს იხდის სინამდვილეში. ეხლა შემდეგი. ეს ერთი განცხადება, რომ ნუ გონიათ ეს მხოლოდ ეს შემოვიდა წერილი, რომ მომეცეთ ამას მოყვა. სატრანსპორტო სამსახურის დასკვნა, ურბანული და სატრანსპორტო დასკვნა, ამას მოყვა გარემოს დაცვა, ამას მოყვა სამხარეოს ექსპერტიზის ბიუროს შეფასება, ისა ქონების. თუ არ ვცდები, სად 12-მდე დოკუმენტი დავთვალე რა, ნუ ერთი მეტი იყო თუ ერთი. 12 დოკუმენტი დასკვნა, ანუ ყველა სამსახურმა დააფიქსირა პოზიცია 4 კვადრატული მეტრის იჯარით გაცემასთან დაკავშირებით და ნუ სამხარეომა დაადგინა მისი იჯარის ფასიც, ეს იყო 1200 ლარი წელიწადში და მე მერე ავთოს ველაპარაკე და უბრალოდ მაინტერესებს მეთქი აი დოკუმენტი, აი ის დოკუმენტები, რომელიც შედგა ამ სახის გადასაწყვეტად. ხო რა ადამიანებმა ხო რა დრო დახარჯეს. ვიღაცამ სატრანსპორტოში 20 წუთი დახარჯა, ვიღაცამ ურბანურში 30 წუთი დახარჯა, ვიღაცამ იქ ფული გადაიხადეს სამხარაულში ამ შეფასებაზე. მე როცა ვაფასებ ხოლმე 300 ლარამდე ვიხდი. ამ ხალხმა ხელფასი აიღო. კი, ეხლა რო გადაიყვანო, ანუ ყველა ამ სამსახურის მიერ დახარჯული ამ საკითხზე დრო, მე თითქმის დარწმუნებული რომ ეს 1200 ლარი სრულად შეჭამა ბიუროკრატიამ. კი ბატონო, მერე ბატონი კახა კალაძის ხელმოწერა იყო ამ წერილზე. კი. ნუ ეგ ყველა კორესპონდენტი ეგრე შემოდის. და შემოვიდა საკრებულოში, რომ 50 ადამიანმა უნდა წაიკითხოს. 50 კომისიამ, ნუ შესაბამისმა კომისიამ. 11-მა. კარგი, მინიმუმ 11 ადამიანმა. მოკლედ, მთელი ამბავი დადის იქამდე, რომ აი რა იერარქია აწყობილი, საერთოდ ფუნქციონალურად არასწორი, იმიტომ რომ ნუ რაღაც აი 4 კვადრატული მეტრი, როგორც ამიხსნეს თითქოს ეს რაღაც შეზღუდვებია, იქ რაღაც საუბნო, ისეთი ასეთი და ამან გამოიწვია რომ ის ვერ წყვიტავს და მოდის საკრებულოში და რაც არ უნდა იყოს, ხომ ცხადია რომ რაღაც სერიოზული შეცდომაა დაშვებული ამ იერარქიის ჩამოყალიბ, ნუ უფლებები მომსახურებების გადანაწილებაში, რომ 4 კვადრატული მეტრი სადღაც საბურთალოზე გენერატორის დასადგამი ადგილის იჯარით გასაცემად ამდენი ადამიანი როგორ შეიძლება იყოს ჩართული ამ პროცესში? და ამდენი ორგანო. ეს ხომ აი ძალიან რბილად რო ვთქვათ, აი რაღაც მარაზმია და უბრალოდ ამ ადამიანების უპატივცემულო ყველასი, საკრებულოს წევრებიდან დაწყებული დამთავრებული, რა ვიცი, პირველ შემსრულებლად, აი კაცი რომელსაც ევალება, რომ რა ვიცი, იჯარით გასცეს, მერიის საკუთრებაში არის, ხო გაცეს. ხო, აი დასაწყისშიც ბოდიში ზუსტად მაგას ვამბობდი, რომ ძალიან ინდივიდუალური იმამდე არის დაყვანილი, რომ საკრებულოს ფუნქცია შეიძლება იყოს, რომ ზოგადად წესი განსაზღვროს, რომ სიტყვაზე მერის ქონება უნდა გაიცეს იჯარით ამ და ამ შემთხვევაში რა. და მერე ის ამდენი შენ სამსახურები რო ჩამოთვალე, მაგათი საქმე ზუსტად ის არის, რომ ის აღასრულონ, რასაც შენ ეტყვი, რომ აი ესე ქენიო რა. და უბრალოდ ანუ მე ისიც მე არა, ბოდიში ავთო, მე ხომ მარტო საკრებულოზე არ ვლაპარაკობ, კაცო, ეს გასაგებია რომ ეს საერთოდ არ მომწონს ეს ხაზი, მაგრამ მე იქითაც უყურებ, კაცო, მუნიციპალიტეტში ამდენი სტრუქტურის ჩართვა იმ საკითხის გადასაწყვეტად, ეს ხო უბრალოდ არაეფექტიანი, არასწორია, კაცო. აი მე ცოტა სხვა კუთხით შევხედავ მაგას კიდე, მართლაც კი ველაპარაკებოდი დღეს. ესე იგი, საქმე იმაში, რომ ერთ და იგივე წესი მოქმედებს, აი ამ 4 მეტრი მიწა იქნება ეს თუ 4000 კვადრატული მეტრი მიწა იქნება და ასე შემდეგ და ყველა აი ამ კვანძში, სადაც უნდა გამოიაროს აი ამ სამსახურებში ამ იმან, რა ქვია, საბუთებმა, ყველა ჩინოვნიკს, ყველა ბიუროკრატს ეძლევა რაღაც საშუალება, ან ესე, ან ასე ქნას, ან ისე ქნას, ან დღეს, ან ხვალ, ან კი ან არა. ხო და აი ეხლა რაც ტრენდია ჩვენთან ქვეყანაში, რომ სამთავრობო სატელევიზიო არხებზეც და ყველგან რომ მიდის ისეთი რეკლამა, რომ აი ვებრძვით კორუფციას, დავიჭირეთ ერთი მეკრთამე, დავიჭირეთ მეორე მეკრთამე და ასე შემდეგ. და ყველა საჯარო მოხელეები. ხო, ეს დავიჭირე, ის დავიჭირე. მე მქონდა ჟურნალისტთან საუბარი, რომ რაღაც აი ჩემთვის პირადად ეგ არ არის კორუფციასთან ბრძოლა. ჩემთვის ეგ არის, რა ვიცი, რაღაც დამნაშავესთან ბრძოლა, თუ მართლა ადამიანი, მე ვერ ვიტყვი ადამიანზე ვერაფერს, რა ვიცი, პროკურორმა მითხრა მოიპარაო და თუ აიღო ქრთამე და მე ხო არ ვიცი, მე არც ამ პროკურორს ვენდობი, სასამართლო ჯერ არ ყოფილა, მაგრამ თუ ეგ ფაქტად მივიღებთ, რომ იმან მართლა ქრთამი აიღო და ის დაიჭირეს, ეგ არის უბრალოდ ბრძოლა ვიღაც მეკრთამესთან, დამნაშავე ადამიანთან. კორუფციასთან ბრძოლა ჩემთვის არის, როდესაც შენ ისეთ წესრიგს აწყობ, რომ აი იმდენი მოხელეებისგან არ არის დამოკიდებული 5 კვადრატული მეტრის, 5000 კვადრატული მეტრის მიცემა არ მიცემა. ეს არ უნდა იყოს რაღაც ერთი მოხელის გადასაწყვეტი და არ უნდა იყოს ისეთი წესი, რომ უნდა მოგცემს, უნდა არ მოგცემს. ესე იგი, კორუფციასთან ბრძოლა არის ის, როდესაც შენ სპობ საშუალებას, რომ ადამიანმა რაღაცაში ფული გამოძალოს მეორე ადამიანს. თუ ამას არ აკეთებ, არანაირი კორუფციასთან ბრძოლა ეს არ არის, ეს არის უბრალოდ რაღაც სიმპტომებთან თუ რაღაც გამოვლენებთან, დამნაშავეებთან ბრძოლა და ნუ ოკეი, ნუ ებრძვი დამნაშავეებს ებრძოლე, მაგრამ მოდი თუ შენ კორუფციას გინდა ებრძოლო, მოდი მაშინ ვილაპარაკოთ რა უნდა გააკეთო შენ კორუფციასთან ბრძოლაში, ბრძოლის ფარგლებში, შენ უნდა გააკეთო ის, რომ ეს რეგულაციები არ იყოს მოწყობილი ისეთნაირად, რომ ადამიანმა უნდა ესე გადაწყვიტოს, უნდა ესე გადაწყვიტოს, ვიღაცა ჩინოვნიკმა უნდა გადაუწყვიტოს ბიზნესს, წარმატებული იქნება ის თუ არ იქნება წარმატებული და ასე შემდეგ. ხო, ახლა მე ის გიორგის რას გავაგრძელებ, რომ რაღაცნაირად, ანუ კიდევ უფრო მეტად რო ჩაუღრმავდე ამას რა, ამ იერარქიას გადაწყვეტილების მიღების, შენ ხვდები, რომ აი ზუსტად ეგ აი კორუფციის თემა რაღაცნაირად შეფარულ შენიღბულია. მიდი და გაარკვი ეხლა შენ ამხელა სქემაში, ამხელა ჯაჭვში, გესმის, სად არის დანაშაული, ხო? რომელიც შეიძლება იყოს სადღაც, მაგრამ იმდენი იერარქია გამოვლილი, შენ უნდა ზდიო ეხლა ამას ვინ, სად, რომელ ინსტანციაში, რომელ საფეხურზე გააკეთა ეს, გესმის და რაღაცნაირად თითქოს პასუხისმგებლობები ეს გადანაწილებულია და ეს პასუხისმგებლობა მოვიდა ჩვენამდე, რომელსაც აი მე როგორ ავიღო რამეზე პასუხი იქნება, არ ვიცი, ვიღაცას იქ არ უნდა, მეზობელს არ უნდა, რა ვიცი მე ეს. გესმის? მე ხო რაღაც შტამპი უნდა დავარტყო, რაც ხელი მოვაწერო რაღაცაზე, რაც საერთოდ რა ვიცი, არ არის ეს ჩემი კომპეტენცია, მე მაგას ვერც გაიგებ. და მე გადავეფარე ამ ედგა, ჩემი ამ ხელმოწერით რეალურად შენ რაღაცაზე ეფარები რა. გააპრავე ვიღაცების ვიღაცა გაპრავდა რა. რა ხვდა კაცო, ასეთი იყო, მე რა ვიცოდი რა იყო, აი გავუშვი იქა და მე რაღა ვიცი, შენ თუ არ იცი. აი ზუსტად მაგას ვამბობდი ადრეც, რომ იდეაში აი ამდენი უწყება და თქვენც მათ შორის იმიტომ ხართ ჩარეული, რომ მერე საქმე საქმეზე რომ მიდგეს, თურმე აღმოჩნდა რომ დასაჭერი არის 100 კაცი. ანუ რაღაცა რა მაგას ანუ იმდენად ეგრე არ ხდება. ეგრე არ ხდება, ას არავინ არ იჭერს და მან მაგაშია საქმე იმდენად ბლარავ პასუხისმგებლობას იმდენად აგერ საკრებულოს 50 კაცია, აგერ ანუ მერიის სამსახურები რა დაწყებული რაღაც ანუ გარემოს დაცვით და დამთავრებული ტრანსპორტით რამდენი თანამშრომელი იქნება და აი ესე და ასე ვთქვათ ერთმანეთს ხელს აფარებენ. მე იმას კი არ ვამბობ, რომ რამე ავტომატურად აპრიორში რამე ცუდი ხდება, უბრალოდ თავდაცვის მექანიზმია ბიუროკრატიის, რომ პასუხისმგებლობა მათ რაც შეიძლება ბევრ ადამიანზე გადაანაწილო ისე, რომ შენ ვერ გაიგო კონკრეტულად ვინ რა დააშავა და როცა საქმე საქმეზე მიდგება, ნუ ეხლა ვაფშე ყველას ხო არ დაიჭერო 200 კაცს რა, გამოდის რომ ნუ რაღაც სხვანაირად უნდა მოგვარდეს ეს სიტუაცია რა. თორე აგერ აი ისა პრივატიზაცია ძალიან მოგწონს და ისეთი ამბავია რა, მაგრამ აგერ სიტყვაზე ვამბობ, თქვენამდე არის მოსული აეროპორტის დასახლებაში ვიღაც, ნუ სახელგვარს არ დავასახელებ, კონკრეტულ ადამიანს ლარად გადაეცემა 43 კვადრატული მეტრი პირველ სართულზე შენობის მიწის ნაკვეთი არა, ბინის, ნუ ბინა რა, საცხოვრებელი ფართი. ხო და ეხა ეს ადამიანი ვინ არის? რატო გადაეცა ამას 43 კვადრატი და გვერდზე სიტყვაზე ვიღაც მზია დეიდას არ მიცეს? ანუ ამას ჩვენ ვერასდროს ვერ გავიგებთ რა. ვერასდროს შენ ძალიანაც რომ გინდოდეს დასაბუთებული მე ეგ არ მინახია უბრალოდ, ანუ რა დასაბუთება? დასაბუთება არის ის და ლარად ხდება ეს ხელშეკრულება არის პირდაპირ, ანუ მე ხო, მაგრამ ეგ შეიძლება რა დაზარალებული იყოს ან რაღაცა იყოს. ხო, არა, პრივატიზაციის ფარგლებში ერთ ლარად მოკლედ სახელმწიფო გადასცემს ამ ადამიანს ამ ქონებას რა. არის ხელშეკრულების პროექტი, წარმოიდგინეთ, სადაც უბრალოდ თქვენ უნდა ჩასვათ რაღაც, თქვენ რა, ანუ საკრებულოს წევრებმა უნდა ჩასვან რაღაც პირადი ნომერი, აი შაბლონი რომ მოდის და უბრალოდ სახელი გვარი და პირადი ნომერი უნდა ჩასვა და ხელშეკრულება რომ მზად არის. აი ესეთი რაღაცები მოდის იმაზე, რა ქვია, თქვენ ასე ვთქვათ, თან ესეც ქვია საკრებულოსთვის მოსაწონებლად. ანუ მერიამ რაღაც იმუშავა, რაღაც ის თქვა რომ ამ ადამიანს ლარად უნდა გადავცეთ რაღაცა შენობა, შენობის კონკრეტული კვადრატი და თქვენ უბრალოდ უნდა დალაიქოთ, ესე ვთქვათ, უხეშად რო თქვათ რა. მე იმის მომხრივ რომ ერთ ადამიანს ქონდეს მაგ გაკეთების უფლება და თვითონ იყოს პასუხისმგებელი ყველა თავის აქციებზე მერე. კი, თორე ანუ ესე თქვენ არც რესურსი გაქვთ და არც საშუალება რომ კონკრეტული ესეთი სათითაო ის განიხილოთ და რავი ამაზე მე ამაზე მქონდა საუბარი უკვე, ასე ვთქვათ, კოლეგებთან და ეგ ავთქვი, რომ ჩვენი ამოცანა უნდა იყოს აი ასეთი იერარქიის და აი ესეთი ჯაჭვის საერთოდ გაუქმება რა. არ შეიძლება ესე. არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ უფრო მეტად საკრებულო მე მესმის უნდა იყოს დაკავებული რაღაც წესრიგის, აი ჩარჩო წესრიგის მომზადებით და მუნიციპალიტეტი მთელი მისი სამსახური, ჩვენ განა რა რესურსი გვაქვს, ნუ გინდა ადამიანური, გინდა დროითი, რომ ამხელა ზღვა მასალას შენ შეერკინო და ამისათვის არის მუნიციპალიტეტი, მაგიტომ არის მუნიციპალიტეტი, მაგიტომ აყავს მას სამსახურები, მაგიტომ მას ყავს თანამშრომლები, რომ ამ ჩარჩო წესრიგში იმოძრაონ და რაღაცა თუ რაღაც თუ მერე ხშირად არის ხოლმე, რომ აი ეს შემოდის იმის გამო, რომ რაღაც წესს ცდება. თუ კაცო წესს შევცვალოთ. იმიტომ რომ მე ხა ავთოსთვის რო შევცვლი წესს, გიორგის რატო უნდა შეიცვალოს წესი? რატო ვაკეთებ მე გამონაკლისს? ანუ რაღაცა წესში არასწორი, მივადექით გამონაკლისს. და რატო ვაკეთებ გამონაკლისს ავთოსთვის, გავაკეთებ გიორგისთვის კი ყველასთვის. ზოგადად, ხო, ყველასთვის. ხო, ზოგადად, თუ ეს ესეა. ეხლა ვიღაცა იტყვის, რომ იქ აი შეიძლება არგუმენტები არ არსებობს ეგეთი რაღაცა, იმიტომ რომ დადგები აუცილებლად იმის წინაშე, რომ გექნება არჩევანი გასაკეთებელი, რა არის სწორი, რა არის არასწორი და ჩემთან რომ ადამიანი რომ გიორგის რო გავუკეთე, კაცო, მე რატო არ გამიკეთე? რა უთხრა მე? რა არგუმენტი მოვიყვანო? რომ იქ იმ დროს რაღაც დიდი ფურცლები შემოვიდა და ამიტომ ქენი და შენ შემთხვევაში შენ დაგაკნდა ეხლა ფურცელი და ვერ გაძლევ. ეს ხო არ არის, ეს არ არის სწორი არგუმენტი. ხო, არა, ნუ თან იდეაში თავის დროზე რატომაც ესეთი, ანუ ჩაფიქრებული ეს ხო იყო თავიდან, როგორც ჩვენ ხო საპარლამენტო რესპუბლიკაზე გადავედით, ხო, იდეაში ქაღალდზე, ასე ვთქვათ, პარლამენტია წამყვანი და ადგილობრივ დონეზე საკრებულო და ამით თითქოს იმას შვებოდნენ, რომ აი საკრებულო როგორც მაკონტროლებელი ორგანო იმის, რა ვქნათ, დედაქალაქის მთავრობის, რომ დედაქალაქის მთავრობის წარმომადგენლებს, მერიას ყველა, ასე ვთქვათ, დადგენილებაზე ჭირდებათ საკრებულოს გადამოწმება, ჩექინგი ეგრეთ წოდებული, რომ რამეს ხო არ არღვევსო და ბოლოს კი კაცო თქვენ არაფერს არ არღვევთ, წადით გააკეთეთ. ოღონდ ეს არის ესე ჩაფიქრებული, მაგრამ რეალობაში რას ვიღებთ, რომ მერიაში ქოცები არიან, საკრებულოში 90% ქოცები არიან, არავინ არავის არ ამოწმებს და შეუძლებელიც არის შემოწმება. ხო, არა, თავი გაანებენ. მე ხო ჩვენ ხო ეხლა ვადარებთ რაღაც სტრუქტურას, ეს მუნიციპალიტეტს და აქეთ საკრებულოს, ხო? ეს არის, არ ვიცი, რა თანრიგით დიდი, თავისი შტატებით, თავისი რესურსებით, დეპარტამენტებით, ხო და აქეთ ღავს როგორ შეიძლება ამან გაატაროს ეს ზღვა მასალა. ნუ გასაგებია რაღაცა განსაკუთრებული მნიშვნელობის შეიძლება იყოს, რა ვიცი, აი არაბების თემა რო არის წამოწევ, შეიძლება მაგ ტიპის დიდი პროექტი გერგეს, რაღაც ხო არის ქალაქის საერთო გენგეგმაზე და ცვლილებები. სხვა შორის ბევრი საკითხი იქნება ეგრე, როგორც მითხრეს და ამიანონსეს, რომ აი ოდესღაც მიღებულ გენგეგმა ყოველ წელიწადს სულ გამონაკლისებია. ანუ ჩვენ რაღა გენგეგმა? რაღა გენგეგმა, გეგმას არ ცვლიან და გამონაკლისს ადგენენ. ხო და აი იმდენად აი როგორ გითხრათ ფორმალობად იქცა ეს გენგეგმა, გესმის, იმის არ იყოს რა. დაკარგა ფასეულობა. ხო, დაკარგა ფასეულობა, ხო, რომ მიადგებით და მერე განა იმას არ აქვს არგუმენტი, გიო, იმასაც არ აქვს არგუმენტი, რომ შესაცვლელია, იმიტომ რომ ბევრი სისულელე აქვს გაკეთებული იმ გენგეგმას რა, ბევრი სისულელე აქვს. ვიღაცის მიწა იყო ბედნიერად კაცმა იყიდა რაღაცისთვის, ამან აიღო დაატყლიპა რაღაცა, ესო გამწვანების ზონა და დადის ეს კაცი, ხო, ეს კაცი დადის თქვენ და სულელები ხო არ ხართ, წავედი მე პრივატიზაცია გავუკეთე, ვიყიდე, რაღაცა უნდა გამეკეთე, რო დაასვით ეს ლაქა, რა ჯანაბად დაასვით ეს და მიდის მერე ამაზე მონაცვლეობა, ჩანაცვლება, ასეთი ისეთი და აი ეს მთელი იმის გამო, რომ აი ეს რაღაც ბრახ და რაღაცა მიიღეს გეგმა, ვითომ გეგმა? 2014-ში არის მიღებული. ხო და ხო წარმოგიდგენია. წარმოგიდგენია უკვე იმდენი გამონაკლისი არის, რომ გამონაკლისი, გამონაკლისი წესი, ანუ წესის სწავლას აზრი არ აქვს რა, სულ გამონაკლისებია. ის გენგეგმა მიიღეს რაც გალეჭკისთვის, გესმის? მივიღეთ გეგმა, მივიღეთ გეგმა, ვსო. ქალქის განაშენიანების, კი. და ძალიან ისეთია, რა თქვენც რო გქონდეთ, აი წარმოგიდგენთ უნდა შეამოწმოთ მაგალითად თბილისის მერიის მუნიციპალიტეტის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის დასკვნა, სადაც წერია, რომ რაღაც ეხა გამონაკლისს ვკითხულობ, რომ კონკრეტულ მიწის ნაკვეთზე არის 59 ძირი მინდვრის ნეკერჩხალი და 38 ძირი თუთა. ეხა ეს დასკვნა, აი სიტყვაზე რო აღმოჩნდეს, რომ ეს დასკვნა არასწორია და ნუ რაღაც რო წავიდეს სიტყვაზე გამოძიება რა. აი ხა ამის გადამოწმებელი ვინ არის გარდა იმ სამსახურისა, ვისაც ევალება და ვისაც უნდა მოთხოვო თუ რამე არასწორად იქნა, ანუ თქვენ აი ხა აი როგორ ამათ როგორ წარმოგიდგენთ ეს მოგდით თან თქვენ რა, რომ ეხა თქვენ უნდა გახვიდეთ, რომ ამ იმან გარემოს დაცვის სამსახურმა რამე ხო არ მოიტყუა და წახვიდეთ და ეს თუთის ხე თვალოთ იქა, ანუ ეგ ხო სისულელეა, ანუ რაღაც ასე ვთქვათ, აი ისე მიკრომენეჯმენტში ჩასვლა არ არის აუცილებელი. ის ისე მივადექით აი იმ ჯაჭვს, ანუ შენ რა უფლებამოსილება გაქვს და რა ვალდებულებები გაქვს, ხო? მე ხო საერთოდ წესრიგი უნდა გამსაზღვრო. მე საერთოდ ვეწინააღმდეგები ამ ხეების თვლებს და ამ თუთებს და უბედურობას რა. იმიტომ რომ ამით ფაქტიურად დღეს მოქმედი წესრიგით ჩვენ შელახული გვაქვს საკუთრების უფლება. ადამიანებს კერძო საკუთრებაში რა ხე იქნება, რა მინდორი, რა ის შენ შეიძლება ზოგადად თქვა, რომ 20% იყოს გამწვანება და გიორგის თუთა მოწონს, შენ ისა კარა ის ხურმა მოგწონს, მე მანდარინი მომწონს, რა ვიცი, მე რაც მოგწონს ის უნდა ქონდეს ჩემ ეზოში. რო დამდევ შენ რომ ფიჭვი, ცაცვი რა, მე რაღაცები აქვს შეტანილი, რაღაც ასეთი წიგნი, ისეთი წიგნი, თუთა კაცო, ვერ ვიტან იმ თუთა, ვერ მიეტარებ შენ დაგხვიდო. შეიძლება მანქანა დასრულია, ბალახზე. ყველაზე არაურბანული ხე არის თუთა. მიადგები ამას, გესმის? მიადგები, მერე უნდა იკვლიო და მერე იქ გადარგვის წესი და გაზაფხულზე არა, შემოდგომაზე ისე ლაპარაკობ, გეგონება ეს დრო ის იმდენი დრო გვაქვს და იმდენს ვცხოვრობთ, რომ რა ვიცი მე რა. ერთ წელს ისე გაგატარებინებენ ამ ბუკვაებოდობაში, რომ რა ვიცი. კი, და უბრალოდ მე ვიცნობ ხალხს, ვინც თბილისში საკუთარი მიწის ნაკვეთზე, აი საკუთარი ბაღში რომ უნდათ რაღაც შენობის აშენება, რომ საუბარია მაქსიმუმ 5 კვადრატზე, მაგის გამო რომ ხის მოჭრა უნდათ, ჩუმად როგორც აი ქურდი რო იპარება რა, ესე ღამე ჩუმად შეიპარნენ თავის მიწის ნაკვეთზე და ჩუმად მოჭრეს ხე და გაიტანეს, აი როგორც აი ბანკის საცავში რო შეიპარებენ, აი ეგ რატო უნდა გვჭირდებოდეს ჩემ ნაკვეთში ქურდივით შეპარვა და ჩუმად ხის მოჭრა და გატანა ისე რომ არავინ დამინახავს ჩემი უარესი კაცო, მერე წამლავენ ხეს რა, ტექნოლოგია ყოფილა კიდე, რო გახმეს სპეციალურად ეჩალი ჩემ იმაზე აქ სპორტის სასახლის პირდაპირ აი აფთიაქი გაკეთებული გიორგი ხმარაძის პროექტია რა. და აფთიაქის შუშის შენობა თანამედროვე და შუაში არის ხე. აა ვიცი, ეგ ვიცი. ჩემ მეგობარს ხე აივანზე აქვს, კაცო, კედელსახლი აქვს აშენებული და ხე აქვს აივანზე. გადირგე ჯერ აი ხეს თუ ხის პატივისცემა გინდა ეს რატომ? კი. არა, კი, ტერასა გაუკეთა სახლს და ხე რო არ მოეჭრა, აივანზე აქვს ხე. ეს შეიძლება შენ გააკეთო, გესმის, აი შენ მოგინდა და ესეთი ხოში გაქვს და ეგეთი რამე გააკეთო, მაგრამ ეგეთი რაღაცა რომ ხის გამო ხეს მოარგო პროექტი, ნუ რა მარაზმი ეს რა არის. არა, ვერ გეტყვი რომ ძალიან მოუნდა იმ კაცს, უბრალოდ იმდენი ხათაბალა იყო იმ ხის მოჭრა, რომ ძალიან ეს აივანი. ნუ სხვა გზა რაც არ გაქვს გიწევს. და მერე უკვე რა თქმა უნდა თავს იმშვიდებს იმით, რომ ხე მიყვარსო და აი წარმოიდგინე და ამ წესრიგის გამო ეხლა შენ წარმოიდგინე ბიუროკრატიის მასშტაბი, რამდენი პროექტია ქალაქში, რამდენი ხე, ძველი, ახალი, მოჭერი, გადაჭერი, დენდროლოგიური პროექტი, ისა, ეს. ზოგი გამხმარია, ზოგი ნედლია. და მე ძალიან მომწონს რაც კეთდება ეს სკვერები და რაღაც საზოგადოებრივი ობიექტები მიხედოს მერიამ. ბაზარი არ არის, რაც უნდა ისაკეთოს. გაალამაზოს, ლამაზია, ხოშიანია, საერთო სარგებლობის სკვერები, ეზოები, იდეალური, აი ეს არის მუნიციპალიტეტის საქმე. ჩემ ეზოში მე რას მოვჭრი, რას დავრგავ, რას გავამწვანებ, რას გავაყვითლებ, როგორმე მომანდეთ მე. კი ბატონო. აუ, ეხლა ქუთაისიდან თეკლა გვყავს ხაზზე და ბარემ ჩავრთოთ. თეკლა, მოგესალმებით, როგორ ხარ, რა ხდება ჩვენს ძველ დედაქალაქში? ქუთაისში, მოდი ესე იმას ვიზამთ, რა ქვია? ჩვენს მომავალ დედაქალაქში. ძველში და იმედია, ძველში და იმედია რომ მომავალში. პოტენციურ დედაქალაქში. და რა ხდება თქვენმა საკრებულომ თუ დაიწყო უკვე მუშაობა და თუ რაიმე განიხილეთ. საღამო მშვიდობისა კოლეგა. გამარჯობა. გამარჯობა თეკლა. მოგესალმებით ყველას, მივესალმები მაყურებელს. სალამი, სალამი. საკრებულოში მუშაობა ძალიან იმედი ტემპით დაიწყო ჯერჯერობით. ერთი სხდომა გვქონდა და ორი საბჭოს შეხვედრა მხოლოდ იურიდიულში და ზოგადად სიმართლე ჯერჯერობით მეც გარკვევის პროცესში ვარ, მაინტერესებს რა იღის წესრიგი აქვს ზოგადად და როგორ მოქმედებენ აქ. არ არის ასე მარტივი რაღაც უნდა დააკვირდე პროცესს ჯერ რო ჩაერთო და ხო, არა, ეგ თავის დაკვირვების პროცესში ვარ და ვნახოთ აბა როგორ წავალ. ისე მიდის ხო აქტიურად ქართული ოცნების წევრების მიერ თანამდებობების გადანაწილება ზოგი მერიაში, ზოგი საკრებულოში, ზოგი თანამდებობების განაწილება ძალიან სწრაფად დასრულდა. მე ვფიქრობ არჩევნებამდე იყო გადაწილებული ყველაფერი. პროცესი იყო, რის ხილვაც შევძელი მე პირადად და ეხლა შიგნით რა მდგომარეობა იყო და როგორ მიმდინარეობდა ამბები, არ ვიცი. არა, ხო, ეგ შიდა სამზარეულო. ხო, თუმცა ისა, ხო, ყველაზე აქტიურად ქართული ოცნების მერვე წოდებული დეპუტატები მუშაობენ საკრებულოს შიგნით და. ოპოზიცია, რადგან ძალიან მწირედ ვართ წარმოდგენილი, სიმართლე გითხრათ, რაც რაღაც ეს საკოორდინაციოც არ გვაქვს ჯგუფი შექმნილი, რომ რაღაცა დავკოორდინატირდეთ და ერთად ვიმოქმედოთ სამწუხაროდ, მაგრამ რამდენი ინდივიდუალურად ვახერხებთ მაინც, რომ რაღაც ინფორმაციები მოვიპოვოთ. რამდენი ხართ ოპოზიციონერი? კი არ მახსოვს შენ, ერთი ლელოველი უნდა იყოს და კიდე ვინ? გახარია? ერთი გახარია. ხო, ანუ სამნი. ერთი გახარია. ხო, სამნი კი ბატონო. კი, სამნი ვართ. ხო, არა, იდეაში, ნუ პრინციპში ყველაზე ლოგიკური ისაა, რომ შენ კომისიების შემოსულ დოკუმენტაციას დაელოდო და რაც შენი, ასე რომ შენ მაგიდაზე რასაც შემოიტანენ მენიუდ, იმას. თეკლა, რომელ კომისიაში ხარ? მე ვარ იურიდიულ კომისიაში და ქონების მართვის კომისიაში. მხოლოდ იურიდიულ კომისიის ჯგუფთან მქონდა შეხვედრები. ჯერჯერობით ქონების მართვაში არ ყოფილა საბჭოს სხდომა ჩატარებული და ძალიან მაინტერესებს იქ რაც ხდება, იმიტომ რომ იურიდიული კომისია დაახლოებით ვიცი საბჭო რას განიხილავს, ასე ვთქვათ, საკრებულოში რა თემები მოდის, მაგრამ იქ ქონების მართვა ძალიან მაინტერესებს. ხო, ანუ შენ კავშირი გექნება, კოლეგიალური კავშირი გექნება გიორგისთან იურიდიულ საკითხებზე და ქონების ნაწილში ჩემთან. კი. ხო, ისეთია რა, აი, დღესაც ვამბობდი, რომ ეს იურიდიული კომისია იმე სტრატეგიული მნიშვნელობის კომისია, ვერავინ ვერაფერს ვერ შემოიტანს ისე, რომ შენამდე ჯერ არ მოვიდეს ეგ ამბავი იურიდიულში. დადგენილების პროექტს გულისხმობ და კაია ეგ ჩვენც რო ვართ, ძალიან კაია. ხუთმა ადამიანმა დატოვა საკრებულოს სხდომა და ამის განხილვა იყო. არაფერი მნიშვნელოვანი და შინაარსიანი არ იყო. არ მომხდარა ჯერჯერობით ქუთაისის საკრებულოში და სავარაუდოდ ათი დაიწყება მუშაობა. კი, იმიტომ რომ მე მაქვს კიდე საკითხი. კი, და იმიტომ რომ ველოდებით ბიუჯეტის, იქითა წლის ბიუჯეტი იქნება დასამტკიცებელი, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რასაც თქვენ გააკეთებთ ამ წლის ბოლომდე ეგ იქნება და უბრალოდ ძალიან მაინტერესებს იქ ჩაშლა და რაღაცები როგორ არის და ჯერჯერობით ეტყობა თქვენი მერიათ, ნუ ჩვენიც ცოტა ზარმაცობს და ჯერ ეს პროექტები არ შემოუტანიათ. 15 ნოემბრამდე აქვთ დრო და რავი ვნახოთ აბა. ყველაზე მეტად მე იდეაში ბიუჯეტირება მაინტერესებს. არა, ტაქტიკურად სწორი იქნება, რომ ბოლო დღეს შემოიტანო, რომ ნაკლები დრო გქონდეს გარჩეულს. შემოსულიყო, როგორც თქვეს, მაგრამ მე მგონი არ შემოსულა. ხო, არა, არ შემოსულა, იმიტომ რომ არ მოსულა რა, ნახე და ნუ იდეაში კანონით 15 ნოემბრამდე აქვს დრო. მე ყველაზე მეტად ბიუჯეტის ნაწილი მაინტერესებს და ველოდები პროექტების შემოტანას. აი, იქით კვირას უკვე უნდა გქონდეთ წესით რაღაცა რა, იქით კვირას. ნუ ვნახოთ. ხო, სავარაუდოდ, კი, მეც ასე ვფიქრობ. თორე ეხა მე შენ გეტყვი ვადა რო დაარღვივა მიმე დასჯით, მაგრამ წესით თავიანთ ინტერესებშიც გადის ეს ყველაფერი რა. ხო, პრინციპში მეტი ისეთი არაფერი არ ხდებოდა, ხო, ამ განვლილი ორი კვირის განმავლობაში საკრებულოში. აი, რა ვიცი, აი მოსაყოლად რომ რაღაც ესეთი ღირდეს და მაყურებელიც ახალი ინფორმაციით დავავადეითო, არაფერი მნიშვნელოვანი არ მომხდარა და არ მინდა რომ ის კი, ხო, არა, გასაგებია და ისეთია რა, რასაც ვაკვირდები, პარლამენტთან შედარებით უფრო ცოტა საქმიანობა არის საკრებულოში რა, აი პარლამენტში სულ რაღაც ხდებოდა რა, ყოველ კვირას ვიღაცას რაღაცა შემოქონდა რა, ძირითადად კანონპროექტები და აქ, ნუ სხდომაც კი თვეში მინიმუმ ერთხელ უნდა იყოს რა და უკვე ტემპია ძალიან მდორე. მადლობა დიდი თეკლა და რა თქმა უნდა რომ კიდევ არაერთგზის გექნება საშუალება რომ მოგვიყვე რა ხდება შენთან და მადლობა პირიქით. კი, არაფრის და ისეთია რა, რაც უფრო აი დეკემბრისკენ, ნოემბრის მეორე ნახევარში ველოდები, რომ უფრო საინტერესო რაღაცები შემოგვივა და შენი არ იყოს, მეც ველოდები ბიუჯეტს, მათ შორის ქუთაისისაც ძალიან მაინტერესებს. აბა დროებით და წარმატებები. დროებით დაგემშვიდობებით. კარგად თეკლა. ხო, ჯერჯერობით მოკლედ ესე ორი კვირა რო ესე ვთქვათ ჩავხუროთ, ეს მე მაქვს კიდე ერთი ამბავი. კი. სხვათა შორის ძალიან კარგი ახალგაზრდა კაცი არის სპორტისა და ახალგაზრდა საქმეთა კომისიის თავმჯდომარე. ეს არის ნუ ბევრისთვის ალბათ კარგად ნაცნობი, განსაკუთრებით რაგბის გულშემატკივრებისთვის. ეს არის შალვა სუთიაშვილი, ჩვენი ნაკრების მორაგბე იყო და იმაში საფრანგეთში მოღვაწეობდა, იქ თამაშობდა, ასე ვთქვათ, ფრანგულ კლუბში და საშუალებას ჰქონდა ჯერ შეხვედრა, ვისაუბრეთ ბევრ რამეზე, მე შვილი სპორტსმენი მყავს და რაღაცნაირად პრობლემატიკასთან ახლოსა ვარ. სრულიად ადეკვატურად აღიქვა ყველაფერი კი არა და თითქმის იდენტურად უყურებთ პრობლემებს. ძალიან გამიხარდა. შემდეგ მეორე დღეს ვიყავით შალვამ მოთხოვა და რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით, მასთან ერთად ვესტუმრეთ დიღომში მულტიფუნქციურ სპორტულ კომპლექსს, რომელიც იდეაში ქალაქი ფიქრობს, რომ ამ მულტიფუნქციური კომპლექსის ტირაჟირებას, რომ ყველა რაიონში იყოს და გვაინტერესებდა როგორ მოქმედებს, როგორ ფუნქციონირებს რა და მეორე კიდე ეხლახანს გაიხსნა ვარკეთილში. ნუ თვითონ მანდვე ჩვენ ვარჯიშობთ, ჩემი ბიჭი მანდ ვარჯიშობს, მანდვე არის ფედერაციის მოწყობილი ახალი სტადიონის კარგია. ესე ძალიან კარგი კომპლექსია, ფუნქციონალურად აწყობილი, მოწესრიგებული, ესეთი გამართული ბასეინებით, ყველანაირი, რა ვიცი, კალათბურთი, ფრენბურთი, ბოქსი, ჭიდაობა, აი ყველაფერი, რა ვიცი, ბიბლიოთეკაც კი არის რა. ნუ მთავარი ის არის, რომ რაც ალბათ სამომავლოდ გამოჩნდება ეს პრობლემა, ეს არის მისი მოვლა, პატრონობა, შენახვა და რამდენად თვითონ მას აქვს სოციალური ფუნქციაც, იმიტომ რომ რაღაც ბავშვები პლუს 60 პლუს ასაკის ადამიანებს აქვთ რაღაც უფასო დროები სარგებლობენ, თუმცაღა მძიმე ტვირთია გინდა კომუნალურის ნაწილი, მძიმე ტვირთია გინდა თანამშრომლობის მუდმივად მზარდი ხელფასის ნაწილი და რაღაცნაირად აი მართვა როცა ხორციელდება აი სახელმწიფოს ჩართულობით, ეს მართვა ვერ იქნება ისეთი მობილური, რომელიც მას სჭირდება და ალბათ ამაზე გვექნება საუბარი. წმინდად სახელმწიფო საკუთრებაშია. კი, სრულად მუნიციპალური ეს არის საკუთრება მენეჯმენტი. და ვიცი რა დავამატებ, სოციალური ფუნქცია აქვს, შენ რომ ამბობ, კი, შეიძლება მართლა რამოდენიმე ათეული, ასეული შეიძლება ადამიანი სოციალურად შეჭირვებული სარგებლობდეს მაგ, ესე იგი კომპლექსით, მაგრამ თუ ჩვენ მართლა შევხედავთ და დავითვლით რა ჯდება ეგეთი კომპლექსის აშენება, რა ჯდება მაგ კომპლექსის შემდეგ მომსახურება, რა მაგის სუბსიდირება და ასე შემდეგ, შეიძლება ეს თანხები უფრო ეფექტურად გამოგვეყენებინა მართლა შეჭირვებული ადამიანებისთვის დასახმარებლად, რომ მათთვის იგივე სპორტული სექციები აგვენასხაურებინა კერძო რაღაც კომპლექსებში, რომ მათ იქ ევლოთ. ვილაპარაკეთ მაგაზე, სამწუხაროდ საქმეც მაგაშია, რომ არ არის. საქმე იმაში, მე იმას ვამბობ, რომ არ უნდა გვქონდეს ჩვენ როგორც საზოგადოებას რაღაც სოციალური მიმართულებები და დავეხმაროთ ჩვენ თანამოქალაქეებს შეჭირვებულებს, მაგრამ საქმე იმაშია, რამდენად ეფექტიანად გავაკეთებთ ამას და თანხებს, რომელსაც დავხარჯავთ, იქნებ აჯობებდა, რომ რაღაც სხვა ალტერნატივა მოგვენახა. ვისაუბრეთ სხვათა შორის იქ მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებიც იყო და ვისაუბრეთ სხვადასხვა ფორმაზე რა. შეიძლება ამ ერთ წერტილში, ასე ვთქვათ, აგებულია მულტიფუნქციონის ნაცვლად შეიძლება უპრიანი იყოს უფრო გაშლილი პატარ-პატარები. არა სპორტ დარბაზი იქ აუზი აქ. დარწმუნებული ვარ, რომ ის რაც არ არის კერძო ბიზნესისთვის მომგებიანი, არ შეიძლება იყოს მომგებიანი სახელმწიფოსთვის რა. გეთანხმები სრულად, რა ხო იცი რომ მაგაში მოყვები. ამ მთელი ამბავი ისაა, რომ რახან ეს არ არის მომგებიანი, კერძო ბიზნეს ის უბრალოდ არ ჩნდება, გესმის და პრობლემაა ეგეც, რომ ბავშვებს მართლა ბასეინი არა აქვთ, იქ დარბაზი არა აქვთ, ნუ ბიზნესი ვერ ქაჩავს ამას, ბიზნესის კუთხით არის არა მომგებიანი და ამიტომ რაღაცნაირი სოციალური მდგენელი დგება, თუმცა ისიც საქმეა, რომ შეიძლება ამ ეს ისეთი რაღაცა მონახვა ისეთი ფორმის, რომ ერთმანეთი დააბალანსებს. კომბინაციის, რომ მე შეიძლება ვერ ავაშენო, მე შეიძლება ინვესტიცია ვერ ჩავდო, როგორც კერძო კომპანიამ და რაღაც, მაგრამ მართვაში ბევრად ეფექტური ვიყო, ბევრად მობილური ვიყო, ბევრად მრავალფეროვანი ვიყო. კი, ხო, მე ესე უნდა მეთქვა, რომ რაღაცნაირად შეიძლება თანამონაწილეობა განეხილო სახელმწიფოსი და რომელიღაც კერძო კომპანიის რა და აი ზუსტად რომ სახელმწიფომ სიტყვაზე აიღოს თავის თავზე რაღაც მიწის ნაკვეთი შემოვიდეს, რაღაც ინვესტიცია ჩადოს და მერე იმან მართოს რა, ან ბევრი ისეთი, აი ზუსტად რაგბიზეც მაინტერესებს ცოტა რკმის მაინც ეს თანამონაწილეობა აი ეს სტადიონებიც, ნუ რაღაც მოსაფიქრებელია არის. პლატოზე, როგორც ვიცი, ნუცუბიძეზე რა სტადიონი დიდი. აი ესენი აი კერძო საკუთრებაშია, სახელმწიფო საკუთრებაშია, რა რას მომავალში რას უპირებენ საერთოდ მაგას? ეგ ხო რაგბის თემა პრინციპში ივანიშვილის ფონდის, ქართულ ფონდის იმით დახმარებით გაკეთდა, ნუ ბევრი სტადიონი გაკეთდა, მაგრამ ცხადია ისიც არ არის კერძო საკუთრებაში და მათაც როგორც შალვას ელაპარაკე, უკვე აქვთ პრობლემები, რაღაც პერიოდი მაინც ეტყობა ისევ ქართული და მერე რაღაც გადაეცა, რაღაც პატარა-პატარა პრობლემები რჩება. მე მაგალითად ზუსტად ვიცი, ახლა რაგბის სტადიონზე ვერ დავდებ თავს, მაგრამ ზუსტად ვიცი ოლიმპიური ქალაქი რო გაკეთდა, იქ სტადიონები რა დღეშია. დიდი ინვესტიცია ჩადებული, მაგრამ ეხლა რომ მიხვალ გაგიჟდები. ხო, არა, მე მაინც იქით ვიხრები, რომ კი დასაშვებია ის, რომ რაღაც ინფრასტრუქტურული ობიექტები არ არის მომგებიანი შესაქმნელად ბიზნესისთვის, მაგრამ როგორც მინიმუმ აი შექმნის იქეთ სახელმწიფო უკვე აღარ უნდა იხარჯებოდეს რა. აი შექმნის იქეთ უნდა ისეთი ობიექტები შექმნას, რომ აი უკვე რაღაც შექმნილი ობიექტის მართვა მაინც იყოს მომგებიანი და აღარ ითხოვდეს უკვე იმის იქეთ დანახარჯებს რა, ყოველწლიურ ასე შემდეგ. ეფექტიანიც ვერა ხარ, სახელმწიფო რო ხარ, მობილური არა ხარ. კი და თან მაქსიმუმ სახელმწიფოს შეუძლია რომ რაღაც აი ყველაზე მაქსიმუმ თქვას, რომ სიტყვაზე თუ სპორტ კომპლექსი შენ კერძო კომპანიის იქნებ დაფუნქციონირებს, უბრალოდ თქვას, რომ სიტყვაზე ამას და აი ამ ხალხს უჭირს და იქნებ უფასოდ არა, უფასოზე არ არის. აი, მე შენ გადაუხადე კონკრეტულ სოციალურ შეჭირებულს პირიქით და იმ ბიზნესში შევიდეს, ეგ ის ხო რა თქმა უნდა. საჭმელს იყიდის თუ სპორტზე ივლის. კი რა, ანუ ხო, ფულს მიცემ მომხმარებელს და ის ხო თვითონ დახარჯავს იმ ფულს იქ რა, ხო, ამის სწორი მოდელი ეგ არის ალბათ ხო საბოლოო ჯამში. კი, თორე ნელ-ნელა ეხა რაღაცეები თავიდან რო გაკეთდა, მე ანუ ეს უყურებ თავიდან, მაგრამ ინერციით მოდის და მოდის ეს, მაგრამ მე ცოტა დრო რო გადის, ხვდები რომ სახელმწიფო შენობა, ხვდები რომ სახელმწიფო ის არის, იმიტომ რომ აი მოულელობა მაინც ეტყობა რა, გადაწყვეტი. თან აი ამ ეხლა რაც განვიხილეთ ჩვენ წვრილ რაღაცები წარმოიდგინეთ, რომ აი იმ სპორტ კომპლექსში რამე სერიოზული რემონტი რო გაკეთება რო დაგჭირდეს, რამდენი ორგანოს, რამდენი მოვლა იქნება საჭირო, რომ რაღაც ფანჯრები გამოცვალო იმ წინ რა, აი წარმომიდგენია რამ ხელა ის იქნება. ოლიმპიურ ქალაქში სულ ქონდა პრობლემა, საღამოობით კაცო ბავშვები ფეხბურთს თამაშობენ და არ არის მოედანი განათებული. ბიჭო, უყვირი რატო არ არის განათებული პროჟექტორი გადაიწვევ, რატო არ აკეთებ, ტენდერია გამოცადული. ტენდერია იმას, ერთ ნატურაზე გამოცადული. როდის ის ჩატარდება ის ტენდერი, როდის გამოვლინდება გამარჯვებელი, როდის ჩამოიტანს და ამ დროს გადის თვეები. ეს არ არის დღეების ამბავი კაცო. კი, ხო, როცა კერძო მესაკუთრის მფლობელობაში ის ნატურა წამებში იცვლება. ხო და მაგას ვიძახი, ეს სოციალურად შექმნილი ობიექტებს შორისაც, როდესაც ის მართვაში გადაცემული იქნება კერძო ბიზნესთან მაგალითად და ერთმანეთთან შევლენ კონკურენციაში, რომ ეგრე იბრძოლონ თუნდაც იმ დასუბსიდირებული კლიენტისთვის, ვისაც სახელმწიფო გადაუხდის ამ შეჭვებულ ადამიანს თანხას და იმას არჩევანი ექნება აქ ითამაშოს ფეხბურთი თუ იქ ითამაშოს ფეხბურთი, მაშინ რაღაცნაირად კონკურენცია შეიქმნება ამ მუნიციპალური, ესე იგი, ობიექტებს შორისაც, კომპლექსებს, სტადიონებს შორის. ხარისხზეც მოახდენს კარგ გავლენას ეს, ეფექტიანობაზეც მოახდენს კარგ გავლენას. და კი, სანამ იმ ლამაზ სამყარომდე მივალთ, როდესაც ყველაფერი კერძო იქნება და მართლა კერძო ბიზნესს ისეთი მდიდარი მომხმარებლები ეყოლება სპორტ დარბაზებს, რომ ეს იქნება კარგი ბიზნესი და ბიზნესი აშენებს, მანამ შეიძლება რომ ეს შუალედური გადაწყვეტილება მართლა ისეთი იყოს, რომ რაღაც ავაშენოთ ბიუჯეტის თანხით, ოღონდაც შემდეგ უკვე აღარ ვხარჯოთ და თუ სოციალური დახმარებისთვის რაღაც თანხებს ვხარჯოთ ადამიანისთვის, ეფექტიანად დავხარჯოთ, რომ იმ ადამიანთაც არჩევანი ქონდეს და ვინც მას შესთავაზებს ამ სოციალურ რაღაც აი ესე იგი მომსახურებას, კონკურენციაში იყვნენ, რომ მომსახურება იყოს კარგი. იმიტომ რომ ადამიანს რა გამოდის რა ნაჩუქარ ცხენსო არ იწუნებენო, ხო და გამოდის რომ ადამიანს კი აძლევ რაღაცას, მაგრამ აიძულებ რომ რაღაც მაინც მარტო იქ იაროს, ან მარტო აქ იაროს, ასე შემდეგ. კი და თან ისეთია რა, აი მაგალითად რაღაც მომენტში ვერტფრენიდან ფულის ყრას ემსგავსება, იმიტომ რომ მე თუ ვაშენებ დიდ სპორტ კომპლექსს, უფასოა ყველასთვის და ამაში ბევრ ფულს ხარჯავ, რეალურად დახმარება შეიძლება ჭირდებოდეს 100-დან 3 კაცს, მაგრამ ყველაზე არ არის უფასო, მაგრამ ნუ ვამბობ იმას, რომ უფრო მეტწილად ისარგებლებენ ისეთი ხალხი, ვინც ფულს გადაიხდიდა თავის ზედაც და რამე სპორტ დარბაზში შევიდოდა რა, ჰიპოთეტურად ვამბობ რა, და შენ მთელი ამ ხელა ნაგებობა წამოჭიმე რეალურად სიტყვაზე 20 კაცისთვის, როცა დღეში დადის 100 კაცი რა და იმ 80-ს არ ჭირდებოდა ესეთი დახმარება შენგან სოციალური და ჭირდებოდა მარტო იმ 20 კაცს. და რა არის, იცი ის გასამიჯნი არის რა, იმიტომ ხა სპორტი როგორი თემა არის აი გასართობი მიმართულება, არის სპორტი როგორც პროფესიული მიმართულება რა. ეხლა მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ კატეგორიის სპორტ კომპლექსი ბევრ პროფესიონალურ ამ კლუბს ამას არა აქვს, როგორც აქ არის რა. ამიტომ მანდაც გასამიჯნია რა, აი ამ კატეგორიის, ამ კლასისას რომ აკეთებ. როცა პროფესიონალურს არა აქვს და მოყვარულისთვის აკეთებ, ეს სწორია, ანუ ამ ხელა ინვესტიცია გააკეთებ მოყვარულის ნაწილში რა. და თუ ასეც აკეთებ, მაშინ მოდი დაუძახე კლუბებს და რაც გიორგიმ თქვა რა, აი კონკურენციაში შემოიყვანე, უთხარი რა, მოდი აბა მართვაში მოგცემთ ამას, რაღაც საათები თქვენ რომ ვინც უკეთეს პირობას შემომთავაზებთ, მოგცემთ ამას და დანარჩენი სოციალურ ნაწილს იმასაც მე დავასუბსიდირებ რა, ბოლო-ბოლო რა. მაინც სახელმწიფოს უჯდება ეხლა შენახვა და თუ ეხლა უჯდება სიტყვაზე 200,000 ლარი, ამის ხარჯი დაუჯდება 100,000 ლარი. კი, ან ბევრად უფრო ნაკლები, ვიდრე ხო? ეგ უკვე როგორი თემაა, კონკურენციის თემა, ხო, კონკურენციის თემა და განიხილავ ამა და ამ წინადადებას და სადღაცამდე მიხვალ. ხო და ეგ მაგ მხრივ სხვა შორის სპორტის კომიტეტიდან, ბოდიში, ისევ კომიტეტს ვეძახი, პარლამენტიდან გამომყოლ სპორტის კომისიიდან რაღაც სხვა შორის არ ველოდი რომ მთლად ესეთ საინტერესო რაღაცები შეიძლება წამოსულიყო რა, როგორც არის მათ შორის ამ სპორტული ინვენტარის ქონების შექმნა, მერე მისი მართვა და ასე შემდეგ და საინტერესო სიურპრიზი აღმოჩნდა ალბათ ყველასთვის რა და კი, და ის ადამიანის თუ ისეთი არ ქვია საფრანგეთში ბევრ რამეს ნახავ და იქ დიდი გამოცდილება მიიღო. იქ საფრანგეთში ყველანაირი ფორმა არსებობს რა, აი მაგალითად არის თანამონაწილეობა რო სტადიონი ნახევარი სახელმწიფოსია, ნახევარი კერძოსია. რაღაც ხო და ნუ რავი, იმედია აი შალვა რომელ კლუბშიც იყო. აი ზუსტად ეგ იყო კოლაბორაცია ადგილობრივი მუნიციპალიტეტისა და კლუბის და ძალიან კარგი მოდელი გამოვიდა, რომ შალვა მიეყვებოდა თვითონ რა საფრანგეთის ხო, მაგრამ სახელმწიფომ იქ მიწა მიცა რაღაცა მიცა და მერე მართვაში თვითონ წავიდნენ რა. კი, და ეს დაეტყო კიდევაც კლუბს განვითარებაშიც, წინსვლაშიც და ასე შემდეგ. ხო, ჩვენი რავი, იგივეს გაკეთება აქაც თუ უნდა პრობლემა. ერთი სული გვაქვს მე და გიორგის ახლა სატრანსპორტო კომისიაში რა ხდება? ასეთი იდეები გვაქვს და მე უკვე მოვიძიე ხიდის ადგილი და მინდა რომ გავიარო ეს ამბავი. ხიდი მე პარკირებების იდეა მაქვს, რომელიც მინდა ასე თუ ისე გავტესტო და რაღაცნაირად ვეცადო რომ გავატარო ჩვენ ქალაქში და მართლა რომ მე მიმაჩნია რომ კარგი იდეაა და მიმაჩნია რომ რაღაცნაირად არა, ეგ ყველა იდეები იდეაში გასასროლია, უბრალოდ ისევ ჩვენი საკრებულოს ბუტაფორიუმიდან გამომდინარე შეიძლება ხიდის აშენება წყდებოდეს პარლამენტში და არა თბილისში საკრებულოში. აი ეგ ამბები არის კიდე გასასროლი. ნახოთ, იმაშია რომ ჩვენ საერთოდ კერძო ხიდის იდეაც გვაქვს და როგორც ალტერნატივა. ფულსაც კი არ ვთხოვთ არავის როგორც ალტერნატივა, ასეც შეიძლება, ისეც შეიძლება, ასე რომ მთავარია იყოს სურვილი და გაგება იმის, რომ მართლა საჭიროა ხიდი და ეგაც მე მგონი კალაძემ არ შეგეწინააღმდეგა კი ბატონო, მოვბრძანდით და ვიმუშაოთ და ვიმუშაოთ. ვიმუშაოთ. ნუ რაღაც იმას მეც უსმენ მგონი თქვა რომ აი ვეფხი და მოყმესთან უნდოდათ აშენება და რაღაც არაეფექტური გამოდიოდაო თუ ვერ ტვირთავდაო. ხო, ნუ მე ხო არ ვიცი დეტალები, შეიძლება მართლაც ესე იყოს, არ ვიცი. ეხლა ეგ ექსპერტული დასკვნები ისა ესა. ხო და მე რაღაც რა მაგალითიც მაქვს, ზუსტად ვიცი რომ რა ეფექტს მოგვცემს. შესაძლებელია იყოს არასაჭირო და არაეფექტური ხიდი ქალაქში, სადაც ის არ აშენებულა ბოლო 40 წლის განმავლობაში. ნებისმიერი ხიდი იქნება. რამოდენობა გაათმაგდა. შეუძლებელია. ამ დროის განმავლობაში, ხო. ხო, პრინციპში. სხვა საქმეა უკვე დანახარჯის და სარგებლის რაღაც შეფარდება შეიძლება, მაგრამ რა ვიცი, თუ ცუდი ვერ იქნება ვერანაირად, ხო. ცუდიც ასახოთ ვერ იქნება. კი ბატონო, მაშინ დღეისთვის ეს იყო, რახან საკრებულოებმა ოქტომბრის ბოლოს 31-ში ქონდათ სხდომა და მერე ნუ ეს თვე დაიწყეს მუშაობა, ამიტომ ჯერჯერობით ესეთ ბევრი მასალა არ გვაქვს, მაგრამ დავაგროვებთ და განსაკუთრებით ბიუჯეტები როცა შემოვა, აი მანდ იქნება ძალიან ბევრი განსახილველი და ასევე გეტყვით იმას, რომ ეს გადაცემა გავა პარასკევობით, ყოველ მეორე პარასკევს, ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ გადაცემიდან გადაცემამდე უნდა დაგვიგროვდეს ჩვენ ბრჭყალებში მასალები, რაც შემოდის საკრებულოში, ან ვიღაც მოქალაქეები ჩვენ გვთხოვენ დახმარებას და იმასთან დაკავშირებით რა ხდება. და ამ, ასე ვთქვათ, ყოველ მეორე პარასკევს საღამოს 8 საათზე შეგიძლიათ გვიყუროთ და ნახოთ თუ რა ხდება იმ საკრებულოებში, სადაც გირჩი არის წარმოდგენილი და ნახოთ რა სხვაობა როცა შენიანი არის საკრებულოში და გიყვება იქ რა ხდება და ვიღაც სხვის სამორჩილო, რომელიც გონში არ არის, გარტყმაში არის, ზოგადად საკრებულო რას ასრულებს და იქ საერთოდ რა ხდება რა. და მე ვფიქრობ, შემდეგი გადაცემისთვის შეგვიძლია რაღაც მეილი შეთავაზოთ ადამიანებს, ვინც საკრებულოსთან დაკავშირებულ კითხვებზე, პრობლემებზე პირველ რიგში ჩვენიანებს, რომ და კითხვებისავით მოგწერონ. მოგწერონ და შემდეგი გადაცემისთვის გავუმზადოთ ხოლმე პასუხები. პრობლემები, რაც აქვს ყველაფერი. კი, ნუ ხო, ჩვენ ამორჩეულმა ისედაც იცის, რომ ჩვენთან კარი ღიაა და კომუნიკაბელური ხალხი ვართ, ესე რბილად რო ვთქვათ. და რავი, არა, სპეციალურად საკრებულოსთვის იმედია ბევრს დავეხმარებით. კი, იმედია რომ ზოგადად ბევრ ჩვენიანს შენიანი საკრებულოში საბაჩკა gmail.com. კი, გავაკეთებთ. იდეალურად. ან გირჩი.com. ზაღლუკა ჩემო კი ბატონო, ზაღლუკა. ჩემიანი საკრებულოში საბაჩკა გირჩი.com. მე საბაჩკას ვეძახი სხვაც შორის. ზაღლუკა. არა, და ესე შეთავაზოთ. მე მგონი შემდეგ გადაცემაში გავამზადებთ მაგ საკითხს და გავაკეთებთ ისე რომ ყველაზე ისეთი პრობლემა. დროებით ხალხო და მადლობა რომ გვიყურებდით. დიდი მადლობა, გაბრძანდებოდეთ.